ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ენერგეტიკის სამინისტროს. ასეთი მასშტაბური ავარია ბოლოს ჩვენ მქონდა 2010 წელს სამჯერ, ეს იყო ივლისი, აგვისტო და სექტემბერის თვე. ჩვენ რამდენიმე საათში მოვახდინეთ ელექტროენერგიის მიწოდება და აღდგენა. ამ ეტაპზე მოსახლეობას და საცოცხლო მნიშვნელობის ობიექტებს დენი შეუფერხებლად მიეწოდება. რაც შეეხება მიზეზებს, თუ რამ გამოიწვია ასეთი მასშტაბური ავარია, ფაქტიურად მაღალ გადამცემ 500 კილოვოლტიან ხაზზე იმერეთი არის დაზიანებული მარტვილის რაიონში, სოფელი დიდიჭყონი 106-ე ანძასთან გაწყვეტილი არის ხაზები, ასევე დაზიანებული იყო 220 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი კოლხიდა და პალიასტომი. კოლხიდას აღდგენა მოხდა გუშინ ღამითვე, პალიასტომზე მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები და იმერეთის ხაზი, მაღალ გადამცემ 500 კილოვოლტიან ხაზზეც მიმდინარეობს სამუშაოები და დღის განმავლობაში დასრულებული იქნება. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა, აგრძელებს სამუშაოებს და ასევე მინდა ბოდიში მოვუხადოთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ამ გამოწვეული ავარიის გამო, რომ რამდენიმე საათის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობას ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა. ეს ავარია დაახლოებით მოხდა ხამის 11-ის ნახევარზე და 2 საათი ელექტროენერგიის გარეშე იყო დარჩენილი ქვეყნის მოსახლეობა. მე მინდა გთხოვოთ ბატონო სულხან, გითხრათ მიზეზები თუ არის დადგენილი, თუ რა იყო ამ მაღალი გადამცემი ხაზის გათიშვის ძირითადი მიზეზები, თუ არა გაქვთ დღის განმავლობაში რომ იყოს დადგენილი დეტალურად, რომ მოგვაწოდოთ და ჩვენ რა თქმა უნდა ამას მივაწვით საზოგადოებას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. თუ საჭირო არის, ჩართეთ საგამოძიო უწყებები, თუ გაქვთ ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო დივერსია და მოგვახსენოთ დღის განმავლობაში. გთხოვთ რამოდენიმე სიტყვით გითხრათ რა მდგომარეობაა და როგორ მიმდინარეობს სამუშაოები. მოგახსენეთ ბატონო კახი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გუშინ 22 საათზე და 33 წუთზე მოხდა სისტემაში ავარია, გამოირთო მაღალი ძაბვის ხაზი 500 კილოვოლტიანი ხაზი იმერეთი. ამ დაზიანებამ გამოიწვია სისტემაში მაღალი ყევები, იმ დროისათვის იმერეთზე იყო ძალიან მაღალი ტვირთი და სისტემაში ყევების გამო მოხდა აღმოსავლეთ საქართველოს და დასავლეთ საქართველოს გაყოფა. ამის შემდეგ ჩვენმა ენერგეტიკოსებმა მიიღეს ზომები, ჩვენ ყველა რეზერვის მობილიზაცია გავაკეთეთ, მივეცით განკარგულება თბოსადგურს და ის უკვე ამ წუთებში ჩართულია. ასევე მეზობელ სახელმწიფოებთან ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკება და ავარიულ რეჟიმში მოვახდინეთ ტვირთის შემოტანა. დღეს დილით ამ რეჟიმის დივერსიფიკაცია გავაკეთეთ და ამ დროისთვის ჩვენ ორი ქვეყნიდან გვაქვს იმპორტი იმისთვის, რომ ეს დრო სანამ ჩვენი შიდა ხაზები გვექნება აღდგენილი, მოსახლეობისთვის უმკინეულად გადაიაროს და იგივე პრობლემა ჩვენ გამოვიცხოთ დღეს. ამავდროულად საქმის ენერგოს ხაზზე მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები, ჩვენ ყველა ეჭვი უნდა გამოვიცხოთ და ამისთვის ჩართული ყავს სამართალდამცავი ორგანოებიც გამოწმებთ ყველა ეჭვზე იმ ავარიას, რაც ჩვენ გუშინ ღამე მოგვივიდა. პირველად ინფორმაციით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ტექნიკური დაზიანება იყო, თუმცა კიდე ერთხელ მინდა გამოცხადო, რომ ყველა ეჭვი იმისთვის, რომ ყველა ეჭვი გამორიცხული იყოს, ეს გამოძიება უნდა ჩატარდეს თავიდან ბოლომდე და ამისთვის ჩვენ მზად ვართ. რაც შეეხება 220-იან ხაზებს, გუშინ ღამე აღდგა ერთი, როგორც თქვენ აღნიშნეთ და აი ამ მომენტში ჩვენ ენერგია მივიღეთ უკვე პალიასტომი 1-ზეც. ველოდებით რამოდენიმე საათში უკვე იმერეთის აღდგენას ნაპოვნია დაზიანება და შუა დღისთვის ჩვენ თავიდან ბოლომდე ის ავარიის შედეგები გვექნება აღმოფხვრილი, რაც ჩვენ გუშინ ჰქონდა. ძალიან კარგი. მე ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მეგობარ სახელმწიფოს სომხეთს, მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს კოლეგა მინისტრს
იმისთვის რომ გუშინ ძალიან დიდი დახმარება აღმოუჩინეს საქართველოს ჩვენ მოგვაწოდეს ელექტროენერგია, რადგან ვიმყოფებოდით ფორს-მაჟორულ სიტუაციაში. კარგით, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ ალბათ კიდევ უფრო დეტალური ინფორმაცია